ჩანთე ბოა მისია უნდა დაიტოვო და ხო ვიცი რომ გასახდელში ჩაულებრივა შეიძლება ინდივიდი დატარება და მე ვერ დავიტოვებ და შემდეგ ჩაგიყვანო მანდ ხე რაღაცას მივხვდი და ახლოებით კი და მომკიდეს ხელი ჩამიყვანეს მერე და ესე კაც ბოლომდე ბოლო წამომდე მატყუებდნენ მოკლედ და ეჭვი იმის სხვა რქონდათ რომ ეს გამარჯობა საერთოდ თქვენ მოგვეცხნათ იმიტომ რომ რაღაცა ნუ ეგეც არის ისე ბოდი ისე მაგრამ რა და ემზადა ეს იყო წლის პირველი მატჩი ხო რამდენადაც ვიცი და ნუ ბუნებრივია ემზადებოდეთ რაღაცა ახალი წარმატებების სეზონიდან დაიწყოს და ყველა თამაში ახლოს წინ ღელა მიუხედავად იმისა რა გუნწყდებით და როგორია წინასწარი განწყობა და აი როგორ ორმა გიღელვა გექნებოდათ ალბათ თამაშამდე და აი რა უფრო წინ იყო ამის კითხვა მინდა რომ აი როგორ ემზადებოდით მატჩისთვის ან ინუცაზე ფიქრი რომ როგორ დამთავრდებოდა ეს მატჩი როგორ ნუ დაიგეგმა ეს ამბავი საერთოდ გუნდში რო თქვი გამბავი ისე ვიღაც ანუ ყველა მაგას მეკითხებდა ხო არ ნერვიულობ ხო არ ნერვიულობ ხო არა მეთქჯერ არ ნერვიულობ